მოგესალმებით, ეს არის გადაცემა რაკურსი. მე კი მისი ავტორი და წამყვანი მარიამ მომლაძე გახლავართ. ჩვენ დღევანდელი გადაცემა მთლიანად ჰიპ-ჰოპს ეძღვნება. ჩვენი სტუმრები კი არიან სვეგერსის მოცეკვავეები, ქეთი სარაჯიშვილი და სალომე სარიშვილი, გამარჯობა ბავშვებო, და ასევე ბიტბოქსერები სანდრო რაზმაძე და ლუკა ლელაძე. მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. არსებობს ბევრი ვერსია იმის შესახებ, თუ როგორ წარმოიშვა ჰიპ-ჰოპი. ნაწილი ხალხის აზრით, რომ მისი წარმოშობა ამერიკის შეერთებულ შტატებს უკავშირდება, ნაწილი კი მის იამაიკურ წარმოშობას ემხრობა. თუმცა, რა მნიშვნელობა აქვს ამ ყველაფერს, როცა საქართველოში ჩამოაღწია ჰიპ-ჰოპმა და დღეს თინეიჯერების ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ მიმდინარეობად ითვლება. ახლა კი უყურეთ სიუჟეტს და სადაც გავესაუბრები ქორეოგრაფ და მოცეკვავეს მიხეილ ტალახაძეს და მის მოსწავლეებს. ეს პირველ რიგში რამდენი ხანია რაც ცეკვავთ ჰიპ-ჰოპს და რამდენი ხანია რაც ასწავლით ამ ჟანრს? ჰიპ-ჰოპს ცეკვავ 7 წელია უკვე დაახლოებით და ვასწავლი 6 წელია უკვე. რამდენი პოპულარულია ეს ჟანრი საქართველოში? საკმაოდ პოპულარულია, ანუ ბევრი ჯგუფებია, ნუ არც ისე ბევრია, საქართველოს ბევრია, თბილისში არის განსაკუთრებით ბევრი ჯგუფები და ანუ მოწონს რა, ვინც არ არის ამი დაკავებული და არც ეკვავს, მოწონს როცა უყურებს და ასე შემდეგ, ანუ პოპულარული არის. რამდენი ბავშვი არის თქვენ ქორეოგრაფულ სასწავლებელში და რამდენ რა ასაკის არიან უმეტესად ისინი? Ну, ძირითადად თინეიჯერები არიან, ჩემთან დადის დაახლოებით 15-20 ბავშვი ამ სტუდიაში, კიდე სხვა ორ სტუდიაში ვასწავლი კიდე, იქ ანუ ჯგუფების მიხედვით, ამარა საერთო ჯამში ერთი 150 ბავშვი გამოდის ერთად ამ სამი სტუდიიდან და კიდია ბევრი სტუდია, რომელშიც ნუ მეავარ სხვები ასწავლიან და ანუ ბევრი ბავშვები არიან ამით დაკავებული ჰიპ-ჰოპ. რა პერსპექტივას ხედავთ ამ ჟანრში? ანუ რა მომავალი აქვს ამ ჟანრს საქართველოში მეთუმეტეს? საქართველოში, ну, ყველგან აქვს მომავალი გააჩნია, ანუ როგორი ხელშეწყობა იქნება თვითონ თავრობისგან, თვითონ მოცეკვავეებში, როგორი ურთიერთობა ჩამოყალიბდება სხვადასხვა ჯგუფებში. არის რაღაც შეჯიბრებები, ფესტივალები, რომელიც ამ თვეში ტარდება ახლა. და ну, იქ ფესტივალზე შეგვიძლია მონაწილეობის მიღება, არის ხოლმე კიდევ საზღვარგარეთ გასვლები, ეს ცოტა თანხებთანაა დაკავშირებული და ну, ეს პრობლემებია ძირთადად. პერსპექტივა არის. ახსენე თანხები, მაინტერესებს საქართველოს რამე კომერციული შემოთავაზება სხვადასხვა ჯგუფებისგან ან სარეკლამო კომპანიებისგან თუნდაც? ანუ შემოთავაზებები არის ოღონდ ბავშვების მოსწავლეებისთვის არის ხოლმე ნაკლებად, აი ჩემი მოსწავლეები მაგალითად ძირითადად ფლეშმობებში იღებენ ხოლმე მონაწილეობას და დიდი მოწვა, ანუ გარკვეულ დროის მერე როცა უკვე ბავშვი კარგად იწყებს ცეკვას, ანუ ჯგუფებში როცა არიან მოცეკვავეები, ანუ იმათთვის არის ბევრი შემოთავაზება, აი მე მაგალითად ну ბევრი შემოთავაზებები არის ხოლმე, ანუ არის თვეები როცა არაფერი არ ხდება, არის თვე როცა 1-5 პროექტი ერთად გვაქვს ხოლმე, კომერცია არის. თქვენ ახსენეთ რომ 7 წელია ცეკვა, თქვენი აზრით რამდენი ხანია საჭირო რომ სრულად შეისწავლოთ ეს ჟანრი? სრულად ალბათ ვერავინ ვერ ისწავლის ამ ჟანრს, აკი არა საერთოდ თემოფლიოში სრულად ვერ ისწავლი, მაგრამ ანუ კარგად რომ მიცეკოს, ეს ინდივიდუალურია ბავშვზე დამოკიდებული, ზოგი მოდის და ორ თვეში უკვე ისე ცეკვავს, რომ არის ბავშვები, რომელიც 3 წელია დადიან და ანუ ვერ სწავლობენ ვერაფერს. რა განსაკუთრებული მონაცემებია საჭირო ბავშვებისთვის, რომ დაეუფლონ ამ ცეკვას? სმენა პირველ რიგში, სმენის გარეშე არაფერი არ გამოდის და მონდომება და პლასტიკა. ანუ მონდომება თუ აქვს ბავშვს, ყველა ბავშვი არის ის რაღაც, რომელიც ეხმარები რომ განავითაროს და მერე უკვე იწყებს ცეკვას ბავშვი. მე ალბათ თქვენი მხრიდან მოდი, თქვენც უნდა შევეწყოთ ხელი როგორც პედაგოგმა, როგორც სპონსორებმა ასევე. ხო, ხა თავიდან როცა ჯგუფში მიდის ბავშვი ცეკვის ასწავლად, ის სპონსორებზე არ ფიქრობს, მაგრამ იდეაში ესეცა, ოღონდ მასწავლებელზე ბევრი რამ დამოკიდებული რა. შეიძლება ბავშვი საერთოდ არ მოწონდეს ცეკვა. ძალით მოიყვანოს მშობელმა რაღაც, მაგრამ მასწავლებელი გააჩნია როგორ მიუძგება, როგორ გაკავცხილს შეატარებს და იმაზეა დამოკიდებული ბავშვი რამდენად კარგად ისწავლის ცეკვას და გაყვება თუ არა ამას. მაგრამ ეს პროფესია თუ უბრალოდ ჰობი მაინტერესებს? ეს არის ჩემი ცხოვრება, ამით ცხოვრობ, ანუ პროფესია მაქვს მე უნივერსიტეტში ჩემი რაღაც, ნუ მაგრამ ამით ცხოვრობ. ყოველდღე ვარჯიშები მაქვს, ყოველდღე მოსწავლეები მყავს, კონცერტები და ასე შემდეგ. ჩვენი მოსწავლეები არიან თინეიჯერები, როგორც მითხარით. მაინტერესებს რამდენად შესაძლებელია რომ შევათავსოთ სკოლის ცხოვრება და ცეკვა? შეიძლება შეთავაზება, იმიტომ რომ ზუსტად ამის გამო რომ სკოლის მოსწავლეები არიან და ზოგი უკვე უნივერსიტეტში სწავლობს, საღამოობით არის რა ვარჯიში, სკოლა რომ თავდება, ან 5 საათზე ვიწყებთ ხოლმე და
ვარჯიშია 2 საათიანი კვირაში 3 დღე და ანუ ბავშვს რომელსაც უნდა სიარული ასწრებს შეულებრივად სკოლასაც ცეკვასაც. დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის, მადლობა. მადლობა. ინტერესებს შენთვის ჰიპ-ჰოპის ეკვა უბრალოდ გართობა თუ მომავალი პროფესია? არა, გართობა არ არის, მომავალი პროფესია, ძალიან სერიოზულად ვუდგები ამ საქმეს. ანუ შენთავს ხედავ ამ სფეროში? ხედავ. თქვენ ბავშვებო? მე სერიოზულად ვუდგები. ჩემი მშობლები მართალია არ ვუდგებიან სერიოზულად, მაგრამ ყველაფერს მირჩენია და მე ვუდგებ. Ну, როგორც პროფესია, ხა გაყოლას არ ვაპირებ, მაგრამ როგორც ჰობი, ვფიქრობ, რომ დამატებითი სამუშაოსთვის ან უბრალოდ შემოსავლისთვის ხანდახა кай. რამდენი საათი მეცადინებ საშუალოდ დღეში? ანუ ძალიან შრომატებადია მე როგორც ვიცი ეს ყველაფერი. დაახლოებით 2 საათი. და ეს მარტო შემოიფარგლება თქვა დარბაზში ცეკვით თუ სახლშიც აგრძელებთ მეცადინეობას? სახლშიც აგრძელებთ ვარჯიშს. ან დარბაზში ცეკვავთ კვირაში 3-ჯერ 2 საათი, მაგრამ ნუ ისე სახლშიც რა თქმა უნდა ვარჯიშობთ, რეპეტიციებს საკაისა და არა. მეტია. რამდენად უთავსებთ სკოლას ამ ცეკვას? თავსებთ ძალიან კარგად. კი. კი, ვჩერდოთ რომ ცეკვისთვის კი მართალია გადატვირთულები ვართ ახლა მაინც ვემზადებით რაღაცაგნებში, მაგრამ მაინც ყველანაირად ვცდილობთ რომ შევუთავსოთ ყველაფერს. რა პერსპექტივები აქვს თქვენი აზრით ჰიპ-ჰოპ საქართველოში? საქართველოში ძნელია ჰიპ-ჰოპის განვითარება, მაგრამ ამ ბოლო დროს შოუ-ბიზნესში ამოიქაჩა. რაც შოუს ელემენტები გახდა საჭირო მას შემდეგ ალბათ. კი, ახ. მე ცოტა თანხმები ხა დასამატებელი არაფერი არ მაქვს. დიდი მადლობა ბავშვო.
ხელში გადმოვაკეთეთ პირველი კითხვით. მაინტერესებს, რას ნიშნავს თქვენთვის ჰიპ-ჰოპი და რითი თქმაგინდათ ამ სტილით? ჰიპ-ჰოპი ჩემთვის არის ემოციების გამხატვის ერთ-ერთი ხერხი. ჰიპ-ჰოპს აქვს ძალიან ბევრი განშტოება. თქვენ კი კონკრეტულად ბიტბოქსი აირჩიეთ, რა გადაგაწყვეტინეთ ამ კონკრეტული მიმდინარეობის არჩევა? Ну, როგორც თავიდან უბრალოდ დამაინტერესა გადაცემა ნიჭიერში ვნახე, ბიჭი რომელიც აკეთებდა ბიტბოქს და ეს ვიფიქრე მეთქი მეც რო ვისწავლო რა იქნება. გუგაჭყონიაზე გულისხმობა. გუგაჭყონიაზე. და თავის დროზე გუგაჭყონიას ვიდეოებს რო უყურებდი და გიჟდებოდი ძალიან მაგრად აკეთებს მეთქი და რაღაც და გავიდა 1-2 წელი და მეც უკვე რო დავიწყე პროფესიონალურად მაგის ასე ვთქვათ კეთება, მაშინ უკვე მივხვდი რომ გუგაჭყონიასთან შედარებით ძალიან მაღალ დონეზე ავედი. და ანუ შენი კუმირი უკვე თქოს? ჩემი კუმირი, ანუ ესე გამოდის მე ვარ უკვე. ან საზღვარგარეთიდან ვინც არიან, მსოფლიოს ჩემპიონები და ასე შემდეგ. შენ როგორც ვთქვი დამწყები ხარ და უფრო დებიუტანტი ხარ ამ სფეროში? დიახ. ჩემთვის გართობა არის ბიტბოქსი. ჩემთვის მიუღებელი ხმები არის მაშინ და ყოველთვის მინდოდა ბიტბოქსთან დაკავშირებით მინდოდა ყოველთვის ისეთი ხმების წარმოშობა, რომელიც არრეალურია. ეხლა ბაკაკის ხმა ვთქვათ, აკეთიქით სხვა ხმები არრეალური ადამიანს ყურისთვის რა მიუღებელია და მაგიტომაც დავიწყე ბიტბოქსიდან. ჩემი ახლო მეგობარი აკეთებს ბიტბოქს, სულ ერთად ვარ და ალბათ გეხმარებაში. მეხმარება მასწავლის ხმებს, რითმს. გოგონებო, მაინტერესებს თქვენთვის ჰიპ-ჰოპი რა არის და მაინტერესებს მომავალ პროფესიად თუ გაქვთეს არჩეული? მომავალ პროფესიად მაქვს, იმიტომ რომ სწავლობ ქორეოგრაფიულზე და სერიოზულად ვუყურებ ამ პროფესიას. რას გეტყვი შენ? ანუ სხვა პროფესია გაქვს არჩეული თუ? მე სხვა პროფესია მაქვს არჩეული, სწავლობ ბიზნესის ადმინისტრირებაზე უნივერსიტეტში. მაგრამ ცეკვა ჩემი ჰობია და ძალიან მეყვარს. ალბათ თავისუფალი დროის უდიდეს ნაწილს უთმობ. კი, უდიდეს ნაწილს უთმობ ცეკვას. როგორც ყველა საქმიანობა, ალბათ თქვენი საქმიანობა ძალიან შრომატევადია. საშუალოდ რამდენი ხანი ანდავთ მეცადინეობას თუნდაც? მეცადინეობას 24 საათი, როცა მომინდება მაშინ ვაკეთებ. და თვითნასწავლი ხარ მე როგორც ვიცი. არსებობს რამე სპეციალური კლასების ასამაღლებელი საშუალება საქართველოში თუ მხოლოდ ინტერნეტზე არის? ვიდეო გაკვეთილები. ვიდეო გაკვეთილები ინტერნეტში საქართველოში არ არსებობს. მოსკოვში იყო ერთი ქართველი ბიტბოქსერის სკოლა, რომელიც ერთ წელში დაიხურა, ესე ვთქვა და ანუ სოფლიოშიც არ არის მაგის სკოლა. ანუ ბევრი არ მოღვაწეობს ამ სფეროში. დაახლოებით საქართველოს შეიძლება 500 ადამიანი არის, ვინც აკეთებს ბიტბოქს და არაპროფესიონალურად. არაპროფესიონალურად მართალია. ალბათ ისურვებს, რომ საქართველოში პროფესიონალურად მოეკიდოს ფეხი. ნუ სურვილი მაქვს, მაგრამ რამდენად რეალურია? ხო. გასაგებია. ბავშვებო, მოგვიყვევით თქვენს პირველ ნაბიჯებს და თუნდაც ჰიპ-ჰოპში. მაინტერესებს, რამდენად რთული აღმოჩნდა ეს და ელოდით თუ არა ასეთ შედეგს, რომ მიაღწევთ დღეს? ასეთ შედეგს ნამდვილად არ ველოდით. თავიდან არც ვაპირებდი სერიოზულად გაყოლას, უბრალოდ გვინდოდა ცეკვა. შევედით ცეკვაზე და საკმაოდ დიდ წარმატებას მივაღწიეთ. და როგორც ვიცი, შენ უკვე აპირებ ქორეოგრაფობას და ჩვენთანაც გავცეკვებს. კი, კი. სერას უთხრა. აუ, იგივეს გავიმეორებდი. ჩვენ დგავთ ცეკვებს, კლიპებში გვიწევს მონაწილეობის მიღება და ასე შემდეგ. დაარჩეს ვებს დავუმატებ. სალომე, მე როგორც ვიცი, შენ დადიოდი ქართულ ცეკვაზე და ამის შემდეგ გადახვედი ჰიპ-ჰოპზე. რამდენად რთული აღმოჩნდა? კონტრასტი არის ალბათ დიდი და თუ შეგიწყო ხელი ქართულმა ცეკვამ, რომ გაგევითარებინა? ქართულმა ცეკვამ შემიწყო ხელი. Ну, ჰიპ-ჰოპი უფრო რთული აღმოჩნდა ჩემთვის, ვიდრე მოველოდი. მარა უფრო ადვილად ავითისე ილეთები და უფრო მალე. დიახ. მაინტერესებს პირადად შენ სანდრო, თუ მიგიღე რამე კონკურსში მონაწილეობა, კონცერტში და თუ აპირებს ამავალოდ? კავკასიის ჩემპიონატი მაქვს მოგებული და ვაპირებ სოფლიოს ჩემპიონატზე გასვლას. წარმატებები შენ ამ სფეროში. შენ რას გეტყვი? შენ ვიცი რომ ჰობია, მაგრამ შენ ალბათ გეკნება რაღაც მიზნები დასახული. მე ძირითადად სპორტში ვარ ჩართული და ასე რომ სპორტს მიყვები და ბიტბოქსი ჩემთვის უბრალოდ ჰობია და გართობა. შენი აზრით შეიძლება ბიტბოქსის სკოლასთან მაგალითად, ანუ ხომ არ გიშლის ხელს მეცადინეობაში ან დროს ხომ არ გართმევს? არანაირად. თქვენ ბავშვებო? შეიძლება საკმაოდ. ანუ თავი მომდომება ალბათ. მაინტერესებს რამდენად ფასდება თქვენი შრომა საქართველოში, მითხარით რომ რამდენიმე კონკურსში იღებთ მონაწილეობას? თავიდან ნაკლებად ფასდებოდა, მაგრამ ამ ბოლო დროს უფრო წამოვიდა შოუ ბიზნესში ბევრად. მაინტერესებს საზოგადოებისაც თქვენი პროფესიიდან დაკავშირებით, ანუ რამდენად პოზიტიურად თუ ნეგატიურად გიღებენ ისინი?
ძირითადად დადებითად იღებს საზოგადოება. მაგრამ არის შემთხვევები, როცა ბევრს არ მოსწონს, მაგალითად ქონდა ფლეშმობები, სადაც ნაძვებში გვიწევდა ცეკვა და უცებ ხალხმა ასაფეთქებელი საახალწლო ბომბები დაგვიშინა. ეს ნიშანია ეს. ანუ არ მოწონდათ უბრალოდ თუ შეიძლება ეს იყოს უბრალოდ ხუმრობა. ჩვენც გონდა ერთი ეგეთი შემთხვევა, ცეკვავდით, ფლეშმობი იყო და გარეთ, ნუ ხალხი იდგა, ტარს გვიკრავდა და ერთმა უბრალოდ შეგვაგინა. ალბათ ეს აგრესია და რაღაც აგრესია. მაგრამ იყო შემთხვევა, როდესაც მანდარინებს გჩუქნიდნენ და შოკოლადებს. ანუ ორი მხარე აქვს ამ ყველაფერს. თქვენ თქვენთან დაკავშირებით როგორია ხალხის პოზიცია? თუ იცი საერთოდ ბიტბოქსი რა არის? კი, კარგი განწყობა აქვს ხალხს. უბრალოდ მათთვის მიუღებელი რო არის ჯერ ეს სპორტის სახეობა, გავრცელებული რო არ არის, მათთვის ძნელი აღთქმა იმის თუ როგორ აკეთებს პირითამდე ხმას ერთად დაკავშირებით და კაია ყურისთვის მოსასმენა და სასიამოვნოა და ამიტომაც კარგად ვიყურებ. მაგრამ რო უსმენენ ხოლმე უკვე ნერვების მოსაშლელია რა. მშობლებიც მაგაზე უკამათი მაქვს მშობლებთან. უმეტესად რა ინსტრუმენტს აჯავრებთ მაინტერესებს და რა ხმების გახმოვანება მოგწონს? დრამი მიქსერები, ანუ ელექტრო. ელექტრო ჰაუსი, სხვა მიმდევრობა, ბევრი ხმა არის, ანუ ძირითადად ხმებს თავის სახელები აქვს. და ანუ იგივე სახელები როგორც ვაწყობ, როგორც აი დრამის ინსტრუმენტებს, როგორც ბასი, კიკი, სნერი, ჰაი-ჰეტი და ასე შემდეგ და კიდე ჯაზის ელემენტებიც, ხმის ელემენტებიც იმერის და ჯაზიდან წარმოიშვა სწორედ და გავლენა ექნება ალბათ. შეგიძლია ხოლმე სპონტანურად შეგვისრულო? სპონტანურად. ჩველი ალბათ საქართველოს, მაგრამ ალბათ მიეჩვენიან უფრო. შე როგორ დამწებ შეგვიძლია რომ შეგვისრულო? ალბათ რამდენიმე ვერ იქნება მისული. რამდენიმე ეს პროფესიონალური დონეა. მე დაწყებითი ვარ. შეგიძლია როგორ დაწყებით გვანა ხო? ანუ შედარება როგორ. ხარმოკლე რაღაცა შემოგთავაზეთ. არის ჩემი ხარმოკლე ბიტბოქსი. მაინტერესებს ამდენი ინსტრუმენტის თუ რაღაც ხმების მიმსგავსებას, რამე ტექნიკა ჭირდება თუ სპეციალურ ნიჭი რაღაც რო ჩამოყალიბდეს. შეიძლება ნიჭიც, მაგრამ ალბათ ყველა ვერ მე რო ვცადე ხო მაგათ მე ვერ გავაკეთე. Ну შეიძლება ცოტახან ცოტახან. ტექნიკაც არის ახლა თუ ტექნიკაც არის, აი მაგალითად მე ისევ სწავლობ არც ვიდეოებიდან არც ანუ ძირითადად просто უსმენ მუსიკას და იქიდან ვიმეორებ ხმებს. შეიძლება აყვეთ უნდას მუსიკა. ხო, მუსიკასაც აყვებია, ანუ просто მოუს მაგალითად
უსმენდი დრამის, მე უკრავდი drum and bass, ანუ დრამზებს დავდიოდი და იქიდან რაღაც ხმებს რო უსმენდი, ვიმეორებდი მაგალითად აი კიკი, თუნდაც ან snare and ნან hi-hat-ი. იმსკავსებულია ძალიან. და მანდედან ესე ვთქვათ, ვამუღამებდი მაგ ხმებს. სმენა საჭირო როგორც. სმენაც. ჰიპ-ჰოპში ალბათ საჭიროა სმენა და ალბათ ანუ სხვა ხელ მე როგორც ვიცი ხედი შენ პირადად მუსიკაზე დადიოდი და ალბათ მან შეგიწყო ხედი რომ სმენის მიხედვით უფრო ჩამოყალიბებულიყავი ჰიპ-ჰოპში როგორც მოცეკვავე. კი, რა თქმა უნდა, ხელს მიწყობს სმენა საჭიროა საკვაში. და თუ რიტმიდან ამოვარდი ალბათ რიტმის გზნობაც. საჭირო. ყოველ შემთხვევაში თქვა გადაღებაზე რაღაც ისეთი უხერხული მომენტი რომ შექმნილა ამის გამო. თუნდაც მე ვიცი როგორც ფორმებზე რაღაც ситуация. იმ გამოსვლა ქონდა და შევიკერეთ ფორმები, ჯარის შარგლები გვინდოდა და არაჩვეულებრივი მკერავი აღმოჩნდა წინა და უკანა შარვლის ან როგორ თქვა ბები ან იყო ერთი და იგივე ერთი ზომის იყო და ნუ საშინელება იყო ვერ მოძრაობდით ვერ ვიხრებოდით გვეშინოდა რომ შარვალი არ გახეულა მაგრამ კონცერტზე მაიც გოდით სხვა რაც არ ჩაშულა ამის გამო არა ამის გამო არ ჩაშულა მაგრამ ძალიან გაგუჭირდა მაგრამ მაიც ვიცი გოდით ალბათ არის სიტუაცია როდესაც ერთ ადამიანს ჯგუფში რაღაც რამე ხარვეს იმოსთვის, მაგრამ ალბათ პროფესიონალიზმა უნდა გადასცილოს ამ ყველაფერს და აღმოსვლა. კი, მთავარია, როცა შეგეშლება, არ უნდა გაჩერდე, უნდა გააგრძელო. და სულ ეს არის. მაინტერესებს რამდენად არის თქვენ სფეროში კონკურენცია, ანუ თუ გყავთ მეგობრები ამ სფეროდან და კონკურენტები ასევე. Ну, მეგობრები ამ სფეროდან ну, ისე 1-2 ბიჭი მყავს. მეგობრები ვინც აკეთებენ დანარჩენი კონკურენტები ვინც ყავს მაგათთან არ მეგობრობ. ალბათ ცოტნას უზიარებ ერთმანეთს მეგობრებს. არა. თუნდაც აი ნუ მარტო აი ძალიან ახლო მეგობრები თავიდან ხო და ვინც აკეთებს იმას არა. ნუ თავისით მიაღწიოს. ჩვენ ეს ეტაპები გაიარჩენ თუნი ისწავლე და უკვე ფლობი იმ ტექნოლოგიას რო თქვა სხვა სასწავლოს მის ეს ცოტნა. ნუ ისე რო საჯაროდ ვასწავლო ისე ვერ ანუ ალბათ ნიჭიც არის საჭირო. ნიჭიც არის საჭირო, მაგრამ აი ვერ ხსნი წესიურად როგორც უნდა გააკეთოს, პროსტა აი ადამიანს რიტმის გზნობა თუ აქვს და თუ ამ ყოველშენ თავისით. თქვენ შემთხვევაშიც მაინტერესებს კონკურენტები თუ ყავს და მეგობრები ამ სფეროში. კი, დღესდღეობით საკმაოდ დიდი კონკურენცია. მაგრამ ბერთან მეგობრობთ, საკმაოდ ბერთან, თუმცა როდესაც გამოსვლები გვაქვს, მაგროს მაინც კონკურენტები ვართ ერთმანეთის, მაგრამ ეგ იმაში არ გვიშლის ხელს, რომ ერთმანეთი გავამხნევთ გამოსვლის წინ. მაინტერესებს თქვენი მომავალი პროფესია კონკრეტულად ამ სფეროსთან იქნება დაკავშირებული თუ რადიკალურად განსხვავებული იქნება, როგორც ჩვენ თქვის ალომე, თუნდაც რომ სხვა პროფესიაში ხარ სრულიად. რადიკალურად განსხვავებული? არ ვიცი. არ ვიცი მომავალი რას მიზანს აკეთებს. შეიძლება შეიძლება ალბათ. ალბათ შეიძლება შეიძლება. შეიძლება მიკრობა ამ პროფესია არჩეული გაქვს? ჯერ არა, მაგრამ ან შეიძლება მუსიკოსიც. სმენამა კარგი, ხმაცმა კარგი, ყველაფერი, ნუ ეგეც დამეხმარება. ალბათ ბიტბოქს დაგეხმარება, რაღაც შოუზე. შეიძლება რაღაც კავშირი ქონდეს ამასთან, მაგრამ შესაძლებელია ქონდეს. რამე განათლება აქვს მუსიკალური თუ? მუსი არა მაქვს. არანაირი. ჩემი თმა ყველაფერი მოწყობს ხელს. ბიტბოქსერ შევეკითხები, რამდენი ხანია რაც ამ საქმიანობას მისდევთ და რამდენი გამოცდილება თუ შეგმატათ ამ წლებმა? ნუ მე 2 წელი ვაკეთებ და ბიტბოქსში გამოცდილება აჭარათ. შენ ამდენი ხანი არასე უფლებია? ნახლობი 4-5 თვე. და ალბათ შედეგი? უსმენ და ვსწავლობ, შედეგი მაქვს. ძირითადად ხმებს ვასუფთავებ და ვცდილობ რომ უფრო კარგად გამოვცე ხმები. და რამდენი ხანია საჭირო თქვენი ასე სრულად შეისწავლოთ? ანუ სულ ყოფილად ალბათ ვერაფერს ვერ შეისწავლე, მაგრამ ერთი წელი. ერთ წელში შეგვიძლია ისწავლო. ერთ წელში სუფთად გააკეთებ. მოყვარულზე დიდი დონე იქნება. ნუ გააჩნია ხა თვითონ შენ მონაცემს. შემართებას გააჩნია ხა როგორ მოკიდებ ამ საქმიანობას ხელს. ალბათ პროფესიული განვითარებისა ყველა სფეროში საჭიროა და თქვენ რამდენად ცდილობთ რომ არ ჩამოშორდეთ თქვა ტექნოლოგიებს, თქვა უცხოეთში თქვენი კონკურენტები უფრო ბევრს აკეთებენ ალბათ, იმიტომ რომ იქ უფრო დახვეწილია ეს ყველაფერი და რამდენად ცდილობთ რომ არ ჩამოშორდეთ ამ ყველაფერს თქვენ. ვიდეოებს ვაკვირდები YouTube-ზე და ასე შემდეგ. Ну, ისეთი შედეგი მაქვს მე თვითონ, რომ 2 წელი რასაც ვაკეთებ მე, ზოგიერთები, ну, დაუშვათ უცხოეთიდან. 8 წელი. ჩემპიონი, სოფლიოს ჩემპიონი აკეთებს 8 წელი და მე ზუსტად იგივეს ვაკეთებ თითქმის, რაც სოფლიოს ჩემპიონი. ну იგივე ტექნიკაც და შეიძლება. ну ძალიან ძნელია, ჩვენი კონკურენტები 22-23 წლის ბიჭები არიან, დიდები არიან უკვე და მათთვის ადვილია შეთავსება ამ სახეობასთან დაკავშირებით, ანუ ისინი უფრო ადვილად სწავლობენ ხმებს, უკვე ჩამოყალიბებული აქვთ ორგანიზმი და
სვლა ხდება მათ ხმაში და ეხა ჩვენ ხმაში ჯერ სვლა ხდება კიდე და ძნელია. დიახ, მუტაციის პროცესში ვარ ჯერ და ძნელია ეხა ამ ხმის თავიდან ხმას რო ისწავლიართ ხმას, შეიძლება მუტაციის პროცესში შემდეგ უკვე ის ხმა ვეღარ გამოსცე ზუსტად ისე როგორც გამოსცენდი და რითმში აირიო და ვეღარ ჩასვა ერთი მეორესთან ხმები და აკავშირო. მაინტერესებს თქვენ ბიტბოქსი ხელოვნების დონეზე ყავთ აყვანილი თუ უფრო რაღაც მოყვარულის დონეზე? ხელოვნება ბიტბოქსი თქვენი აზრით ან ჰიპ-ჰოპი შემთხვევაში? ჰიპ-ჰოპი ხელოვნებაა ხო და ბიტბოქსი არის უკვე მსოფლიოში აღიარებული სპორტად. მუსიკასთან დაკავშირებული სპორტად, იმიტომ რომ ბიტბოქსის დროს მთელი ტანი მოძრაობს, დიაფრაგმა, კერდის გუნდები და სპორტად არის აღიარებული იმ დატვირთვისგან გამო და მეც როგორც ხელოვნებას ვიგებე. ჰიპ-ჰოპი ხელოვნება კიდე შეთვით პირადად. კი, ალბათ კი. მეტყობა მარტო ის არ არის რომ გახვიდე იცე ალბათ ჩაცმულობიდან დაწყებული ყველა დეტალით დამთავრებული. კი. მაინტერესებს თქვენ ამ სფეროსთან დაკავშირებული თქვა როგორც ახსენეთ სპორტია ხო ბიტბოქსი. თუ ხართ რაღაც მსგავსი განშტოებებით დაკავებული თქვა და რაღაც როგორც ის სპორტსმენი ხარ შენ? მე ხარ სპორტსმენი ვარ, რაგბის თამაშით ვარ დაკავებული. და რამდენად გეხმარება ეს? ბიტბოქსი? ბიტბოქსი? ბიტბოქსი რაგბი რამდენად მეხმარება? სკლიათ არაფერში, იმიტომ რომ გუნდების განვითარება რა. გუნდების განვითარებაში დიახ, ახლა უფრო მუსლის პრესი ანუ პრესთან დაკავშირებით გეუბნებით. მუსლის გუნდები რაც უფრო ძლიერი გაქვს, შეიძლება მით უფრო დიდი შესუნთქვა გააკეთო და ამ შესუნთქვაში უფრო მეტი ხმა ჩართო. და უფრო კარგად გამოდი. მეტი ჰაერი აიღო. უფრო გააგძელო ხმა. მე ხა პრესიც და მთელი გუნდები რაც მაქვს, მარტო ბიტბოქსისგან მაქვს ეს გუნდები. სწავლობთ ბიტბოქს ყველა. გასაგებია. ჩვენ გადაცემა სანამ დავასრულოთ, მინდა რომ კიდე ერთხელ რაღაც შემოგთავაზოთ. შეიძლება კიდე ერთხელ რამე. აი. Sweet up with my pretty pretty that up with my that up do my pat up turn up that don't pat up pat up pat up pat up ძალიან დიდი მადლობა. ალბათ საინტერესო იყო მაგრამ ნიჭიერი ახალგაზრდების გასწავლება. მომავალ შეხვედრამდე გადაცემა რა კურსი გემშვიდობებათ.